ხელოვნური ინტელექტის საფუძველზე ტექნოლოგიების შემუშავების განვითარება ბოლო წლებში და თვეებშიც კი წარმოუდგენელი სისწრაფით მიმდინარეობს. ChatGPT-ის მსგავსი გენერატიული ხელოვნური ინტელექტის მოდელის მიერ დაწერილი ტექსტის ადამიანის მიერ დაწერილისგან გარჩევა სულ უფრო რთულია. მეცნიერები ხელოვნური სუპერინტელექტის შემუშავებისკენ ისწრაფვიან, რომელიც არამხოლოდ ადამიანის ინტელექტს აღემატება, არამედ ადამიანის სწავლების სისწრაფით არ იქნება შეზღუდული. მანჩესტერის უნივერსიტეტის ასტრონომიის პროფესორი მაიკლ გარეტი, რომელიც ასევე მუშაობს ამერიკის კვლევით ინსტიტუტ SETI-სთან ერთად, რომლის დავალებაა ბუნების წარმომავლობის და სამყაროში სიცოცხლის გავრცელების გამოკვლევა, გაგება და ახსნა, მან ივარაუდა, რომ მიზეზი იმისა, რომ კვლავაც არამიწიერი ცივილიზაციები არ აღმოგვიჩენია, შეიძლება აიხსნას ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებული წარმატებით. მოცემულ დროს საკმარისი მტკიცებულება არ არის იმისა, რომ სამყარო გონიერი სიცოცხლით არის სავსე. პირადად მე ვფიქრობ, რომ ის არსებობს, მაგრამ სავარაუდოდ არის დიდი იშვიათობა. ასევე შესაძლებელია, როდესაც გონიერი სიცოცხლე ჩნდება და როდესაც ჩვენი მსგავსი ტექნოგენური ცივილიზაცია ჩნდება, დროის ხანგრძლივ განმავლობაში არ არსებობს. მისი სიცოცხლის ხანგრძლივობა სინამდვილეში შეიძლება საკმაოდ ხანმოკლე იყოს. ამიტომაც სავსებით გონიერია დაისვას კითხვა, რატომ ხდება ასე. უცხო პლანეტური ცივილიზაციების საქმიანობის ხილული კვალის არარსებობის პარადოქსი, რომელიც განვითარების მილიარდობით წლებში მთელ სამყაროში უნდა განსახლებულიყო, ჩამოყალიბა იტალიელ-ამერიკელმა ფიზიკოსმა ენრიკო ფერმიმ. პარადოქსის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ახსნა არის 1996 წელს ბრიტანელი ფუტუროლოგისა და ეკონომისტის რობინ ჰენსონის მიერ წამოჭრილი ჰიპოთეზა, სახელწოდებით დიადი ფილტრი. შესაძლოა ამჟამინდელი ცივილიზაციის განვითარების დონესა და კოსმოსის კოლონიზაციას, მულტიპლანეტარობას შორის არსებობს რაღაც ზღუდე. სამყაროს აღსასრულის სხვადასხვა პოტენციური შესაძლებლობები განვიხილეთ. ერთ-ერთი ატომური ომია, რომელიც კვლავინდებურად მნიშვნელოვან რისკ ფაქტორს წარმოადგენს, რომელმაც შეიძლება ტექნოგენური ცივილიზაცია განვითარების მხრივ ასეულობით და ათასობით წლით უკან დახიოს. მაგრამ თუ მიმდინარე მდგომარეობას შევხედავთ, შევამჩნევთ, რომ ატომური იარაღი უკვე 80 წელია რაც არსებობს, ან ოდნავ ნაკლები და დღემდე უდიდეს საფრთხესთან გამკლავებას ვახერხებდით. რა თქმა უნდა, ყოფილა მოვლენები, როდესაც შეიძლება რამე მომხდარიყო, მაგრამ ეს არ ხდებოდა. ასე რომ მდგომარეობის მართვას ვახერხებდით. მაგრამ ხელოვნური ინტელექტის მდგომარეობას რამდენიმე განსხვავება გააჩნია. ფიქრობ, რომ ის სხვა რისკს წარმოადგენს, ვინაიდან პროგრესის სისწრაფე უკიდურესად დიდია. საკუთარი გამოცდილებითაც შეგიძლია დაინახო. თუ ბოლო 18 თვეში ხელოვნური ინტელექტის განვითარებას და ჩვენს ცხოვრებაზე მის გავლენას შეხედავ, საკმაოდ განმაცვიფრებელი იქნება. ეს არის ტექნოლოგია, რომელიც წარმოუდგენლად სწრაფად ვითარდება. ეს არის ტექნოლოგია, რომელიც თავისთავად შეიძლება განვითარდეს. Это технология, которая сможет развиваться сама по себе. გარეტმა ვარაუდი გამოთქვა, რომ ხელოვნური ინტელექტის ტექნოლოგიების განვითარებაში სახელმწიფოები სულ უფრო მეტად დაეყრდნობიან ავტონომიური ხელოვნური ინტელექტის სისტემებს და მართვის ნაწილს გადასცემენ. მაშინ ეს სისტემები ერთმანეთში ეჯიბრება სამხედრო ძალის არნახული სიდიდის ნგრევისა და განადგურების გამოყენებით. რამაც შეიძლება ჩვენი ცივილიზაციის განადგურება გამოიწვიოს, მათ შორის თავად ხელოვნური ინტელექტის სისტემების. ჰიპოთეზის დასაბუთება იმითაც შეიძლება, რომ მიმდინარე სამხედრო კონფლიქტებშიც კი ამ ტექნოლოგიების გაძლიერებულ გამოყენებას ვხედავთ. მის სცენარში ტექნოლოგიური ცივილიზაციის დამახასიათებელი ხანგრძლივობა 100 წელს არ აჭარბებს. ეს ის დროა, რომელიც მოიცავს 60-იან წლებში ვარსკვლავებს შორის სიგნალების მიღებასა და გადაცემას და 2040 წელს ხელოვნური სუპერინტელექტის ნავარაუდებ გაჩენას შორის, რაც შემაშინებლად მოკლევადაა კოსმოსური დროის მილიარდობით წლების მასშტაბთან შედარებით. ამგვარად განვითარებული ცივილიზაციების შანსები იმისა, რომ დაემთხვეს, რომ სამყაროს მასშტაბის დროისა და სივრცეში ერთმანეთის შესახებ გაგება მოასწრონ, იმ დრომდე სანამ იმ ნახსენებ ფილტრს შეეჩეხებიან, უკიდურესად მცირეა. გარეტი აღნიშნავს, რომ ერთგვარი დაცვითი მექანიზმი შეიძლება ყოფილიყო კაცობრიობის ცივილიზაციის მულტიპლანეტარობა, მაგრამ ამის მოწყობა ხელოვნური სუპერინტელექტის გაჩენამდე საკმაოდ რთული იქნება. თუ საერთოდ შესაძლებელია იმის გათვალისწინებით, თუ რა სისწრაფით ვითარდება ჩვენი კოსმოსური დარგი, თუმცა სხვა ვარიანტებიც არსებობს. ფიქრობ, არც ისე ბევრი დრო გვაქვს, რათა ხელოვნური ინტელექტის მართვა და რეგულირება ვუზრუნველყოთ, მაგრამ უნდა ვცადოთ. ასევე უნდა გავაცნობიეროთ, რომ სხვა რისკი მდგომარეობს საერთაშორისო თანხმობის მიღწევაში ყველა ქვეყნისგან, რათა ერთიანი რეგულაციის და მართვის ზომები შემოიღონ. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს არ იმოქმედებს. ასევე უნდა ვეცადოთ ხელოვნური ინტელექტი გავმართოთ, როდესაც ბოროტმოქმედების და განდევნილი სახელმწიფოების ხელში მოხდება. მათ ხელოვნური ინტელექტის შემუშავებისთვის ასეთივე რესურსები არ აქვთ, მაგრამ როგორც სხვა დარგებში ვნახეთ, მაგალითად კიბერდანაშაულში, ნიშნულოვანი ზარალის მისაყენებლად ბევრი ადამიანი საჭირო არ არის. რაც ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად ხელოვნურ ინტელექტსაც ეხება. ამგვარად კონტროლი მართლაც მნიშვნელოვანია და ადამიანები ამაზე ფიქრობენ.
საკმარისი იქნება ეს თუ არა, ამას მხოლოდ დრო გვიჩვენებს. Люди задумываются об этом. Будет ли этого достаточно, покажет только время. ამავდროულად გარეტის სარგებელსაც აღნიშნავს, რომელიც მონაცემების უდიდესი მოცულობის დამუშავების შეთავაზებით, რითაც დამუშავებაში წინასწარ განწყობის საფრთხეს ამცირებს, სეტის მეცნიერებისთვის ინტელექტს დიდი სარგებელი მოაქვს და კიდევ მოიტანს. საკითხი სხვა რამეში მდგომარეობს. შეძლებენ თუ არა მეცნიერები და ხელოვნური ინტელექტი ფერმის პარადოქსის სხვა განმარტების პოვნას, მანამ სანამ დიადი ფილტრის ჰიპოთეზა ჩვენი ცივილიზაციის მაგალითზე დადასტურდება. ამასთან შესაძლოა არ იყოს პირველი დამტკიცება.